წარმოადგენ ადამიანს, რომელსაც ბავშვიდან ვუყურებდი, ხომაგობდი, ახლა ცოტა რთული დასაჯერებელია, რომ ამდენი წელი გავიდა მართლა. გუნდი ამერი ალბათ ყოველას გახსოვთ, ვისაც არ გახსოვთ, აუცილებლად ნახეთ, გადახედეთ. რა გუნდი იყო, როგორ თამაშობდა თასის ფინალების ესტაფონთან, არაჩვეულებრივი მატჩები დაძაბული ბერლინის ჰერტას წინააღმდეგ. აი ეს უამრავი თამაშის გახსენება შეიძლება მართლა, სამწუხაროდ ეს გუნდი აღარ არსებობს და მაშინთან ჰერტარო ვახსენე ახლა რომ ლევში ცური მდგომარეობა ხასი არ იყო მაშინ. ახლა ბოლო პერიოდი უნიონ ბერლინია მათი მთავარი გუნდი დედაქალაქის და მაშინ ჰერტა მშვენიერ ფორმაში იყო ძალიან კარგი გუნდი და ამერმა იბრძოლა ბოლომდე და ძლივს გამოაგდო მართლა ჰერტამ იმ პერიოდში და ძალიან დასაფასებელი იყო ეს. დიმიტრი დატანაშვილია ჩემი დღევანდელი სტუმარი, ჩვენი დღევანდელი სტუმარი, ადი ასე ვთქვათ. მადლობა დიმიტრი რომ მოხვედი და ალბათ ნოსტალგიაზეც დაგაწექი ცოტა ხო რა თქმა უნდა, ეს მიღმაც ვიხსენებდი ძველ ამბებს და მაინც აი ამდენი წელი გავიდა ხო და რაგზნობით იხსენებ ამერში გატარებულ პერიოდს და იმ თამაშებს და გოლებს ასე თქვა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მენელს. რა თქმა უნდა, კი, ამერი ჩემთვის იყო რაღაც განსაკუთრებული გუნდი, პირველი ესეთი, ასე ვთქვათ, ну ай профессионалური და დიდი გუნდი იყო ჩემთვის და ერთად ძალიან ბევრი გავაკეთეთ და რაღაც ესე ვთქვათ ისტორია დაუწერეთ ერთად რა ამერთან ერთად ამ ხანმოკლე პერიოდში რაც არსებობდა გუნდი 4 წელიწადში 2000 მოვიგეთ 2 სუპერთასი უეფაზე დაუვიწყარი თამაშები ვითამაშეთ ღირსეულად რა აღნიშნე ბერლინის ერტასთან მაშინ არ დაბავშვდები ეგ თამაშები არასდროს ხო ბუნდესლიგის ბომბარდირი ყავდათ და ძალიან ძლიერი გუნდი იყო მოკლედ ეხლა შენთვის არ იყო ძალიან სუტყეშია მაგრამ მაშინ ძალიან კარგი გუნდი იყო და ჩვენ ღირსეულად ვითამაშეთ 1-0 წავაგეთ ის ბოლო წუთებზე გაუშვით და დამატეთ მახსოვს ეგეც კი კი მე-13-ეზე გაუშვით გოლი და აქ ორჯერ უგებდით სახში 1-0 2-2 იყო ხო 2-2 კი კი ნუ ეგ ერთი და კიდე ბევრი თამაშის გახსენება შეგვიძლია და მოკლედ ღირსეული და კარგი გუნდი იყო და ბევრი რამ მომცა ამ ხოშენიაზე და 4 წელიწადისთვის ის 4 წელიწადიც არსებობდა ამერი ბევრი გაკეთდა მაინც ხო რა თქმა უნდა აი ამ პერიოდისთვის ძალიან ცოტა რეალურად ხო 4 წელი გუნდი არსებობდა მხოლოდ ამდენ შემთხვევაში გაიხსენეთ ფეგურჩი ასეც ხო ზოგადად და ხო და ამ ფონზე ამდენი ტიტული ამდენი კარგი თამაში. კარგი და ღირსეული. ხო, ნამდვილად რა და ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავდა. ჩვენ ახლა ვითვლებოდით გლდანში ქონდა თამაშები, ვარჯიშები და ესე უბნის გუნდა ვითვლებოდით. დანის ხო, დურსაბურთალო ახლა თქვა და ხო. საბურთალო ხო და ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავდა და ნამდვილად დაუვიწყარდი და რავი, ჩემთვის ძალიან როგორც აღნიშნე, ბევრი მომცა ამერმა და ერთად კარგი თამაშები და კარგი დროგო გაატარებული. ჩიხლაძეს ამუშევას როგორ გაიხსენებ, ეგ მწვრთნელთან ურთიერთობას და ზოგადად სამწვრთნელო შტაბთან ურთიერთობა როგორი იყო მაშინ და გუნდში არსებული გარემო მთლიანად. მთლიანად გუნდი აი თავიდან მენეჯმენტი თავის პრეზიდენტიდან დაწყებული და მთავარი ზურა ფოცხვერი ამიდან მოვიკითხო და ძალიან დიდი პატივისცემა აუცილებლად ხატო მის მიმართ მაგან ძალიან დიდი სამუშაო გაწიეს პრეზიდენტმა გუნდის მენეჯმენტმა და მთლიანად ასევე მწვრთნელმა გიორგი ჩეხრაძემ როგორც ძალიან დიდი პროფესიონალი და უბრალოდ არ ხდება ეხლა ან მარტო ფეგურთელი ან ცალკე მწვრთნელი ვერაფერს ვერ გახდება ან ცალკე პრეზიდენტი ეს იყო ერთობლივი ნამუშევარი კარგი კოლექტივი შეიკრა კარგი ფეგურთელები და ამიტომ დაიდო ეს შედეგი რაც დაიდო სამწუხაროა რომ ამერმერ დაიშალა ძალიან სამწუხაროა და ხო ძალიან დაამშვენებდა ქართულ ფეგურთს ეს გუნდი აი მედია რომ იგივეს ვიტყოდი ზესტაფონზე ხოთაშოვის რომელიც ასევე ნუ ფაქტობრივად აღარ არსებობს ასე გამოვი თითქოს ხო დაბრუნდა რაღაც სხვა სახელით მაგრამ რეალურად იზველი ზესტაფონი რაც იყო ბრიუგეს თამაშები თუნდაც იგივე 3-3 და ჩაბადვალის და ასე შემდეგ მაგარი თამაშები ის ხო დაუვიწყარია მაინც ასე როგორც ამერის შემთხვევაში ხო იგივე და რა თქმა უნდა ხო ცუდი არის რა სტაბილობა არ არის და ჩვენ ქართულ ფეგურში და ესე დაიშალა ეს ორი ძალიან კარგი გუნდი და იმედია რომ რაღაც შეიცვლება უკეთესობისკენ და აი სტაბილურობა შენარჩუნდება რა თქვენი საფეხბურთო კარიერის განმავლობაში თავარი წარმატება როგორ ფიქრობთ რა იყო ნო ეს ინტერესო თავარი წარმატება იყო რა თქმა უნდა ამერთან ერთად და შემ
Dugom Ameridan iqo chemi transferi Chexetis umagles ligis gunchi Plzenshi. Victoria Plzeni goetsodineba kia da etsas davamateb ro es aris Pavel Nedvedze da Petr Chexis agamzdeli gundi. Aseti varskvebi gauzrdia. Ki, ase rom istoriuli gundia. Argat sodnia gi. Tanamedrove Chexetis guri mtavari varskvebi am gundis gazdelia realurat. Ko ase gamovida. No, zalien an didi gundia, me ro gadavedi mashin itsqeboda am gundis ასე ვთქვათ ახალი მშენებლობა, რაღაც პროექტი ჰქონდათ სამწლიანი და ზუსტად მესამე წელს მოხდნენ ჩემპიონთა ლიგაზე, კარგი თამაშები ჩაატარეს მე UEFA-ს ტურნირებში, ბარსელონასთან, მილანთან ითამაშეს, მაგათ მოხდნენ გუნდში და ნუ ამ გუნდში იყო ჩემი ყველაზე ასე ვთქვათ კარგი პერიოდი რა, რო გადავედი რა. მეც მე რაღაც მიზეზების გამო იქ ორი წელი ვიყავი, ერთი წელი პლზენში, მეორე წელი მე განათხოვრები წავედი კლანოში, მწვრთნელი შეიცვალა და მაგის გამო და აი ჩეხურ კარიერას გამოყოფდი და მე მომიწია დაბრუნება თბილისში, დინამოში ავსებში და მე უკვე საქართველოს ბევრი მოვია. და რთული იყო ლეგიონერობა შენთვის თავიდან? ჩემთვის მაგი ჭირდა ადაპტაცია. კი, ეგ იყო მთავარი პრობლემა, იმიტომ რომ ამერში ახლა ძალიან სხვანაირი თბილი ურთიერთობა ქონდა ეს მეგობრული გარემო, იქ ნუ მაინც დამხვდა ცოტა ის იგრო ჩადიხარ, რაღაცა ეგ მომენტია, რომ აი ეს შეჩვევის მომენტი ძალიან რთული იყო ჩემთვის და ცოტა ფსიქოლოგიური ადაპტაციას გავივლიდი, ხო, სანამ ადაპტაციას გავივლიდი, ცოტა გამიჭირდა რა. მეორე წელს უფრო კაი შედეგები მქონდა, გოლები გავიტანე, რო გადავედი კლანოში, სუსტი გუნდი იყო შედარებით, მაგრამ მე უფრო კარგად ვითამაშია. და მე მომიწია როგორც აღმოჩნდა წამოსვლა. უკრაინაში ვიყავი ცოტა ხანი, მე საქართველოში დავბრუნდი ეს. თანაგუნდელებიც რო გავუსვენ, რატი წინა ზღურშვილი, იგივე სულიკო დავითაშვილი, აი როგორი ურთიერთობა იყო გასახლთელში ზოგადად? აი ამერზე რაღაც როგორც აღმოჩნდა იყო კარგი ბალანსი უფროსების და ახალგაზრდების, აი ეს შერწყმა იყო, რაც მთავარია ძალიან გუნდში. კარგი გამოცდილი ფეხბურთელები ყავდა და ძალიან პერსპექტიული ახალგაზრდები, აი შერწყმა მოხდა ძალიან კარგი, ძალიან მეგობრული გუნდი იყო და ამან მოგცა ის შედეგი, რაც მივიღეთ საბოლოოდ რა, ორი თასი მოვიგეთ, ორი სუპერთასი და UEFA-ზე როგორც აღმოჩნდა ძალიან ღირსეული თამაშები ჩავატარეთ. თან ეს ყველაფერი 4 წელიწადში მხოლოდ და მხოლოდ. ის პერიოდი რაც იარსება ამერმა, 4-4 წელიწადი იყო მხოლოდ და მხოლოდ. სამწუხაროდ ისევ და ისევ, მაგრამ ფაქტი ფაქტია. მეგობრობა იყო იქ მინდორზე, მინდრის გარეთ და ერთი სიამოვნება იყო RG-ზე მისვლა. იქ რო შენ RG-ზე ასე ვთქვა ღადაობა იყო, ყველაფერი იყო და რო წააგებდი თამაშს, ერთი სული ქონდა მეორე დღეს რო მიხვიდოდი და იქ ისეთ აზარტში იყავი რომ მეორე დღეს და ეგ აძლევდა მე შედეგს რა. აი ეს RG-ის პერიოდი საინტერესოა, აი რა ეტაპებს მოიცავს? როგორია ფეხბურთელის ერთი დღე მაგალითად? საინტერესო. თითქოს რუტინული, მაგრამ აი საინტერესო რა არის, ხო? შემოტევადია ხა ეს. გასაკურველია. რა თქმა უნდა. მოიცავს ალბათ რაღაცა. ნებისმიერ სპორტში, ზოგადად, ხო? ნუ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ფეხბურთელი და სპორტსმენი ზოგადად უნდა იყოს პროფესიონალი, რაც ნუ ადრე აი ჩვენ პერიოდში ასე ვთქვათ, ესე გავხსნა, მაინც იყო ნაკლებობა. და დღეს მიხარია, რომ აი ეს რაღაც მენტალიტეტი შეიცვალა უფრო რა, იგივე ამ ახალგაზრდა ფეხბურთელებმა იმენ გააკეთეს კვარაცხელიამ და ვითაშვილმა, რომ ამარდაშვილმა იგივე, ხო, ამარდაშვილმა, ხო, რომ იცი ან ახალგაზრდებმა, რომ მარტო საკვარისი არ არის, რომ ის გახვიდე 1 საათი, საათი ნახევარი იوارჯიშო და ამით შენ დიდი ფეხბურთელი ვერ გაიზდები. რა უნდა ის ხო? თავგანწირვამდე შრომა ალბათ. კი, დამატებით ვარ. დისციპლინა. დისციპლინა უნდა დაიცვა და აი ამ ბიჭებმა ეს გააკეთეს, რომ აი დამწყებმა ფეხბურთელებმა უკვე იციან, რომ მარტო ეს ნიჭის ხარჯზე ვერაფერს ვერ გახდები რა, ასე ვთქვა, დიდ ფეხბურთს რაღაც დონეს კი რა თქმა უნდა ითამაშებ, მაგრამ ეს არ იქნება ის, რომ რაღაც მაღალ მწვრთნელებს მიაღწიო რა. და აი ეს ძალიან კარგია რა, მოკლედ როგორც აღნიშნე, უნდა იყოს ფეხბურთელი სპორტსმენი პირველ რიგში, პროფესიონალი და მე მშრომელი ძალიან, რომ მიაღწიო რაღაც მაღალ მწვრთნელებს. და თან ამ ყველაფრის თქმა გიწევს ახლა ბავშვებთან. ამაზე ვისაუბროთ. კუსტმის საფეხბურთო აკადემიაში მუშაობ, ავარჯიშებ ბავშვებს და მაინც ალბათ გარკვეულწილად ფიქრებით მოედანზე ხარ ხოლმე შენ, ხო? როცა ბავშვებს ავარჯიშებ, რაღაცას უხსნი და გახსენდება შენი, ესე ვთქვათ, საწყისი ეტაპი. აი ამას როგორ უკავშირებ ხოლმე და როგორ აბალანსებ ამ გზნობებს, რომ აი ბავშვებთან ურთიერთობით ამდენად იკლავ მონატრებას შენთვის? ხო, მე
Cels da vom taure, să văd că profesiona cariera, bologundi, ce mi am isaro cu Aragui. Cauți tot pirul, bologundi, dușeti sa Aragui, meu religia și gata, uite, mi-a seama legitan, îți dau asule, am cariera. Randenime tweet-adre, meu picrop de amazero, mteli sore, pe urciva ruza, ticeli, otamașo, psada, ticeli, profesionali, cariera magda, es picrebit, mai mindo de roda, da, mai sunt de roda, da, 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 Custba, ასევე გავაკეთეთ საფეხბურთო სკოლა ოქროსუბანში, ოქროსუბანი, ასე ვთქვით, პატარა სკოლებია ჯერჯერობით, მაგრამ სამომავლოდ კიდე სხვა გეგმები გვაქვს და დავიწყეთ ბავშვებთან ურთიერთობა და ბავშვების ასე ვთქვით ვარჯიშები. Როგორია დაინტერესება საინტერესო ახლა ამ თაობის მაინც? Ძალიან მოთხოვნადია. Smartphone-ების თაობა მაინც? Ხო, და კი, თუმცა იქ ყარანსდა ბიჭების დამსახურებით მაინც? Ხო, რა ვიცი, მადლობლები უნდა ვიყო ყველა ამ ბიჭების რო ესეთი დააბრუნეს ეს ოთხთის ახალგაზრდები ამ მინდვრებზე ყველგან სკოლები კეთდება აკადემიები და მომიხარია ეს რო უფრო მეტი და მჯერა იმის რო ძალიან ბევრი ნიჭიერი ფეხბურთელი წამო იმიტომ რომ ჩვენში არის ეს და ქართველებში ის ნიჭი ეს ფეხბურთის სიყვარული არის და დევს და თან ამ ბიჭებმა უფრო გაურყავაო ეს რა ახალგაზრდები ხო ანუ ყოველთვის აი გაგრძელება ჭირს ხომ ზოგადად რა აი თუნდაც ნებისმიერ ქვეყანაში რომ ავიღოთ აი ნიჭი და ეს ნიჭი რო განავითარო შენი შრომით რაღაცა უფრო წინწაციო ეს არის მთავარი ხო რეალურად თორე ხა ნიჭი გაქვს და ამ ნიჭით ყოველთვის გავქაჩავას უხეშად თქო ვერ გამოვა ხო როგორც ნიშნე ა ნიჭი ყოველთვის ქონდა ჩვენ მაგრამ ძალიან ბევრი თაობა და ხო ძალიან ბევრი თაობა და იკარგა ნიჭიერი რომლებსაც შეეძლოთ ძალიან დიდი ფეხბურთი აი ფერს რო ველოდით და ვერ გაამართლა კი და ნუ აი ხლა ეს რო შეიცვალა როგორც აღმოჩნდა ეს აი სპორტსმენები არიან უკვე აი ეს პატარა ყავს ახლა ბიჭები უკვე იმაზე გვაქვს საუბარი რომ კოკაკოლას არ სვა ვენ თქვა გაზნა სასმელი კარგია მიდგომა მოწოს უკვე რაღაც ანუ რაც არ არის და სასარგებლო უკვე ის იციან რომ ეგ არ უნდა გააკეთო რაღაცა უნდა დაიკლო და ეგ ძალიან კაია ეგ სამომავლო მოტივაცია აქვს რაც თავარია მოტივაცია და ბიჭებს რომ უძლებენ ამაზე მეტი მოტივაცია რა უნდა იყოს ზოგადად ბავშვობიდან არავის არ უნდა ხოლმე ასე მეკარეობა ხო მაგრამ იგივე მამარდას ამბავშიც არის ეს მოტივაცია რომ აი კაცი ვალენსიაში თამაშობს ლოკომოტივიდან წავიდა თავის დროზე ალბათ ამ ხრივაც არის გარკვეული პლუსი ხო რომ აი ბავშვებმა შეიძლება მოინდომონ მეკარეობა ყოველთვის პრობლემური პოზიცია იყო ყოველ არავის არ და კარში ჩადგომა ყოველთვის ვიღაც უკანდიგებოდა ხო ეზოებში ყოველთვის თავის დროზე მეც ამიტომ ჩამაღენეს კარში როცა ბავშვობაში სუკანი იყო მაგრამ მერე და მერე რო შემიყვარდა ძალიან უკვე მართლა რო ვიქეცი სპორტსმენად და რაღაცა მაინც ბოლომდე დავრჩი კარში თუ შემიყვარდა მართლა პროცესი შემიყვარდა თვითონ და მიმაჩნდა რომ უკვე შემეძლო ვიდეთ თქო გარეთამაში ფეულა გამახსენდა ახლა ნახტომი არ მივარგაო კარში არ დავდგები ნახტო მართლა არ მეორგოდა რეაქცია ხოლმე კარგი თავიდა და მერე და მერე გამომვითარეს ხო რაღაცები უკვე ხო, რა შეეხება ახლა მეკარეებს და ასე ვთქვათ პოზიციურად, ნუ უმრავლესობა ვავს, რა თქმა უნდა, არას რო უყურებენ გოლის გატანა უნდა და ხო, ეს მაინც გოლი კი. ახლა რაღაც გააკეთა, რომ უკვე ბევრობავს მეკარეებში ჩადგომაც უნდა და ყავს ჩვენ რამდენიმე ბავშვი, რომელიც ძალიან ნიჭიერია, კარში უნდა დადგომა და ასე ვთქვათ, ნახოთ, რო გუჩვენებს ახლა არ დავასახელებ. ჩვენ ყველანაირად ხედავთ. კი. ამ ხელა გამოსtildeება რაც გვაქვს და რაც იგივე შეცდომები გვაქვს დაშვებული ჩვენ კარიერაში მე და როგორც გეწაძეს გვინდა რომ გადავსეთ ამ ბავშვებს რომ იგივე არ დაუშვა თქვა და ხელი ყველანაირად შევუწყოთ და რა იმედი გვაქვს რომ და გვჯერა რომ აუცილებლად რამდენიმე ფეხბურთელი მაინც გაიზრდება ჩვენში. მომავალში კი გმო ვთქვა უფრო მოზარდებთ ამუშაობას. აი 15-16 წელს დაახლოებით, აი მნიშვნელოვანი პროცესი რო აზრდა უკვე და განვითარება და ეს მაინც პატარები არიან ძალიან. Ну, ეს პირველი ნაბიჯებია ჩვენ ასე ვთქვათ, მაინც მოქმედი ეს ფეხბურთელები ვიყავით ჩარჩენ წელს უკვე მე და ამონ რევოზი ისე ვთამაშობს, ფეხბურთელია კლავ და თან ამ საქმეში გვეხმარება და სამომავლოს რა თქმა უნდა გეგმავთ.
Magram nu stadionis problema, didi stadionis raga se mozebna gwinda da nu raga gegmebi gvaqt da ratka unda ar uapirebi gacherebas am patara asakebs. Zustad ro utkhvat maqurevlesa da smenelebs da ai ra asakzia saubari ekhla bavshebsi ra asakis bavshebs avardishebs. Chven 5-dan atslamde 5-dan atslamde. Kozze da okros umanshi. Ai zainteresu ar tken momovaltaobas asstavlit ekhla feghburts da tken tsodnas uziarebt. Rodesats mati toli iqavit da iqebdit. Nabijeps, საფეხბურთო ცხოვრებაში. Აი რა განსხვავება, როგორ რას შეადარეთ მაგდა რესურსი, მაშინ ნაკლები იყო და ახლა უფრო მეტი, აი გასახანი როგორია რომ შევადაროთ. Აი გეტყვით მაგას, ჩვენ როგორ გავიზარდეთ, მაშინ არ იყო, ეხლა თქვა კომპიუტერი, ისეთი ინტერნეტი და გვიწევდა სუ ეზოში თამაში და ეს ძალიან ბევრს გვაძლევდა და ძალიან კაი იყო, მაშინ არ იყო. Ჩვენ თავობაში მაჩორის კი. ეზოში ვიყავით სულ. Ასფალტის მოედანზე ავიღებდით ბურს, ფას დაუდებდით, რაღაც და ბოთლებით ვაკეთებდით კარებს და რა პრობლემა იყო. ბურთის პრობლემა იყო, ბურსი არ ჰქონდა ხოლმე და ხანდას ვიგებდით კარებს და ანუ ის თხოვდით და მოკლედ ძალიან რთული ბავშვობა ჰქონდა რომ მაქვრივ. Მაგრამ კარგია. მაგრამ კარგი იყო. მაგრამ კარგი იყო და ეხლა არის ბევრი სტადიონი ძალიან გაკეთებული უკვე. თითქმის ყველა უბანში არის რომ რაღაც ნახავს სტადიონს მაგრამ ძვანე საფარით და მახლობელი კარებებით მოწყობილი ყველაფერი და ბავშვები მაინც აი არის რომ სახში ზიან კომპიუტერთან რაღაც აი უფრო მაგას ვიძახით. კი, ეხლა უკვე დაინტერესება არის, მოდიან ბევრი სკოლა გახსნილი რაოდენობას იზრდება ამ ბავშვების ამ ფეხბურთში და ძალიან სასიხარულოა. რაც უფრო მეტი გაკეთდება აკადემიები, ბავშვთა სკოლები უფრო კაი იქნება და უფრო მეტი ნიჭი აღარ დაიკარგება ის თავობა რომელიც ადრე დაიკარგა თქვა. ეხლა და ნიჭი ყოველთვის იყო და არის ჩვენში. Ასე ვთქვა და კი კი ყო ეზოებში დღესაც ნახავ ნიჭიერ ფეხბურთელს აი განვითარება თქვი შენ თორე ნიჭიერი ყოველთვის იქნება საქართველოს ჩემი აზრით. Არის ახლა ლიცენზირებული მწვრთნელებიც არიან და ჩვენ ახლა ამ ლიცენზიას გავდივარ მეც ახლა დავიწყე და ასე ვთქვა ნუ ეს ჩემი გამოცდილებასთან ერთად ასევე უნდა რა თქმა უნდა ეს სწავლაც დავამატო და ხო მივიღოთ საბოლოოდ თან აი 5-დან სწორედ რომ განვავითაროთ ის ბავშვი 5-დან 10 წლამდე ახსენე ხო ბავშვების ასაკი და ის ასაკია რა მაინც ვე ფეხბურთი უნდა შეაყვარო ხო აი ხო რომ აი მართლა შეუყვარდეს ფეხბურთი ხო ამეთავზე ამეთავზე ბურთი მოედა ხო ანუ ვერ მოთხო ხა ფიზიკას და ტაქტიკას ხა მასახში ხო რა თქმა უნდა არა ხო შეაყვარო კი სახალისო ვარდიშები სახალისო ვარდიშები მოკლედ ხო აი საფუძველი რაცა ეგ ჩაუყარო ბავშვს რომ საბოლოო სურათში მონდომება ყოლას აქვს? ანუ ხوار გამოერიევი მე ზარმაცი თუ ყოლას აქვს? არის რამდენიმე ბავშვიან დაღლილი. ან სირბილი შეიძლება ეზარებოდეს ხო? ეგეთები ზარმაცი. კი, კი. და მაინან ძალიან საყვარლები არიან ყველანი და ნუ ჩვენ ვთილობთ რომ ყოლა შევაყაროთ და როგორ საუნიშნე ის ჩაუნერგოთ ის სიყვარული ფეხბურთის მიმართ და თითქმის ყველა ბავშვი მონდომებულია და ჩანს სურვილი ასავარი. Როგორ ფიქრობთ განვითარებას აი სამომავლო გეგმებს თქვენ ამ შესაძლებლობებს ბავშვებთან რა არის თქვენი მთავარი მიზანი? აი მთავარი მიზანი როგორც აღმოჩნდა ახლა ჩვენ ყოს ეს პატარა ასაკი და ვფიქრობთ რომ ერთი დიდი სტადიონი უნდა მოძებნოთ რაც პრობლემა არის ფეხბურთის მაგრამ ას არ დავაკლებთ ასე ვთქვათ იმიტომ რომ ჩვენ ეს აწლამდე ბავშვები რო გაიზრდებიან მე მოგვიწევს უკვე აი სტადიონი ვეღარ დაიწევს და მოგვიწევს ან სადმე გაშვება სხვა სკოლებში და ჩვენ გვინდა რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ეს ბავშვები ჩვენთან და ეგ არის ჩვენი მიზანი რომ დიდი სტადიონი მოვნახოთ და დიდი აკადემია გავაკეთოთ. დამწყებ სპორტსმენებს ეგ არ და თქვენი ბავშვებისა სხვებსაც რა ნებისმიერ სახეობაში შენი როგორც აი თქვა გამოცდილები და ამბით აი რას ურჩევდი განსაკუთრებით ამას აქვს 5-დან 10 წლამდე არა მარტო შენ ბავშვებს ზოგადად სპორტში თქვა აი კრივს იწყებს ხო ან სურვას ან კალათბურთს მშობლებმა აი რას ურჩევდი შენი გადმოსახედი და შენი კარიერიდან რა არის მთავარი რაც უნდა გაითვალისწინონ და მე რას აქვს უკვე რა თქმა უნდა მთავარი ვილაპარაკეთ და აი გეუნიშნე რომ ეს არის ამ დისციპლინა და მარტო მოედანზე ვარჯიში არ არის საკმარისი. მოედნის გარეთ არის აუცილებელი სპორტული ცხოვრება გავაგრძელო. რაღაცებს მოგვიწევს უარ თქვა, ნუ ჯერ ეს ისეთი ასაკია რომ მაგაზე არ მოგვიწევს. ხო ეს მერე და მერე უკვე ხო? მერე და მერე უკვე უნდა ნელ-ნელა მიეჩვიო რომ მერე უნდა თქვა რაღაცებს უარი და. ერთ მაგალითს მოვიყვან
Nesta am văzut în interviu și rom, stau idan, da, vadă, bizgheze, armiu diudi, am vermiu diudi, vadă, și bizgheze, mi-i trindau, da, rogava analizera care eram condau, mi-i dau pictirom, ai turmin, asta ce rog, opilă, e cu la fel. Da, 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 nesta am văzut samas, ca că dam tare boli, e ho. Ai, da, nesta am dai, cum e reis, cu la fel, dau pas da, atma, ca. Ai, nu e ajustat, rom. Da, să-ți mă uit, mă reis, da, gibrum te văd, da, gibaste. Matca, unda. Dar spune Bulivar, mi-a auzilevat modis, mama a lita o bar, omelit cartuli pe hurti, sahelovan tradiție, schirseulat ca agzelepsta. Agzelepsta, asta mi-a ieșit arme pare bar, odesat profesionali, curtunele, bihaut, profesionali, sakmis codne, biam, speroși, da, aris, tauri, mondome, pa n-am duilat, da, n-arat, mizanta sa hoat, disciplina, ciomat, scola perirtat, kmis, mere sa bolotam, profesionalism, nebismir, speroși, da, am holot pe hurti, speroși, rat, kmaunda. Sunt Didi Matloba, sunt interesul sau Bristul, sunt amet armat eba mida ghisurot, sunt cuen sakmia no bași. Gamax sunt izuele pe odi, amers cu cogo, odi home. Salien sa se onoga sa se ne beli, mi uhedau ghidia od home, mi am holod, am holod, od hitlisa, salien sa se onoga sa se ne beli, sa amers cu ureb de cogo, odi da, nerviul odi am gundis, armat eba, armat eba baze. Gheorghe Pularian, mam, asta e chiar ce o lebrevistumare, care e stumare, e terșim, titi madloba.